მე ვარ ნოე ბარქაია, 17 წლის, სწავლობ ვახტანგ ჭაბუკიანის სახელობის სასწავლებელში და 56 სკოლაში. უკვე 6 წელი არის ბალეტს დავდივარ, თავიდან ჰობივით იყო, ასე ვთქვათ. მაგრამ მე რო გავიგე რომ კონკურსი იყო სასწავლებელში, მივიტანე საუთები და ჩავავარ. ბალეტთან თავიდან ურთიერთობა დაიწყო ვიდეოების ყურებით და მივხვდი რომ ეს ჩემი სფერო იყო. ბალეტთან მეტყველების ხელოვნება, სხვადასხვა კომპონენტისგან შედგება, მაგალითად იქ არის თეატრალური სცენები, ქორეოგრაფია, კოსტუმირება, სოლო პარტიები და მასიური სცენები. ზოგ შეიძლება ბალეტი მარტივი ეგონოს, მაგრამ ძალიან რთულია, ტრამვულია და რავი, ბევრს რთულეს მოიცავს ერთი სიტყვით. თავიდან ეს გამიჭირდა რაც იმიტომ რომ ახალი ვიყავი, არ ვიცოდი ეს ყველაფერი როგორ კეთდებოდა, რანაირად ისეთი რთული იყო, არ იყო. მაგრამ ნელ-ნელა პედაგოგების საშუალებით, მეგობრების საშუალებით, კლასელების საშუალებით, ვცდილობ ჩამოყალიბდა პროფესიონალურ მოცეკავით. ტრავმაც ჰქონია, მუხზე ოპერაციაც მაგაკეთებული, ხელს ჰქონია მოტეხილი ნაღრძობი, მაგრამ ვცდილობ ფორმაში ვიყო. ბას ჩემი საბაზე პიროვნებები არიან ბარიშნიკოვი, პალნინი, ჭაბუკიანი და ყოველთვის მინდა და მათნაირად მეცეკვა. და ერთ-ერთი ჩემი საყვარელი პარტია არის, რომელსაც მე ვიცეკვებდი, დონ კიხოტიდან ბაზილის პარტია. გადაწყვეტილი მაქვს, რომ გამოვიდე ბალეტს მოცეკავე და მთელი ჩემი ცხოვრება მიუძღვნა ბალეტს. სხვა ჰობი განსაკუთრებული არ მაქვს, არც სპორტი, კონკრეტულად არ მაქვს არჩეული და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ენერგია, დრო და ენერგია გამოვიყენო და უაზროდ არ დავკარგო და გამოვიყენო ბალეტში და ფიზიკურ ვარჯიში. სკოლისაგანებიდან გამორჩეულოთ არაფერს. Deep დროს არ უთმობ, გარდა ისე და ისე ბალეტისა და ვცდილობ, რომ მთელი ეს დრო დავუთმობ ბალეტს და ფიზიკურ ვარჯიშს. საქართველოში სიამოვნებით მიმოგზაურები მთიანეთში, რადგან ნამყოფი არ ვარ და ძალიან მაინტერესებს იქაური წესები, რავის ვიზუალურობა, მხარე, ყველაფერი და საზღვარგარეთ მიმოგზაურებდი საფრანგეთში. ჩემი აზრით წარმატება მოაქვს შრომას, საქმის გულით გაკეთებას და მონდომებას. ჩემ თაობას უსურვებდი საქმისა და ერთმანეთსადმი სიყვარულს. საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ დიდი კულტურა აქვს, ისტორია გვაქვს, იმიტომ რომ ჩემი სამშობლოა. რა ხალხიც კარგია რომ